ვერცხი მე არ გუგა. მეტი წამი მაფიქრე. ვერცხია. გატყუებენ ძმა. შესთხოვაში შე. მე რა მეგრელები დაიჭირათ. ვერცხია ძმა. ლევან, ორი მეგრელი და კვერცხი არ იცით ბიჭო როგორ კვერცხები ხარ ბიჭო. მეგრულად კვერცხი როგორ არის? ვერცხი არის კვერცხი ძმა, მეგრულად. მარქვალი? ო? რა? არა. არა ბიჭო. ეგრე წერია, რა წერია? აი დავარებოთ მე ნამდვილ მეგრელს ახლა საქართველოს და გავიგოთ. მოდი ეხლა მე დავერყოთ. Google მასწავლის ეს. დავერყოთ ნამდვილ მეგრელს. ოკეი. ბაბა, რუსიასთან ზარი. ჟე სხვა არ იცოდი. აი ირაკლი გეტყვის. ბიჭო. ეხლა როგორ ფიქრობ შეხედეთ? შენ ძმობას ვიცავარ, იმენა აი რაღაც არის, მაგრამ არ ვერ გავიხსენე. აბა ეხლა აუ, ნუ გადაშვი. არა, ეხლა რომ მეგრულად რა წინადადება ავაწყე. სამეგრელოში აი იძახი. აუსო მე რა სააღორ ძმა. არ იციან. კვერცხია ძმა. არა არა. ნახე ეხლა და კვერცხია. ანუ შენ მეგრელ კაცს ჭირდება ტელეფონის სწორად ცოდნია ძმა. არა მე რა. მეგრელებო. ხო, კვერცხია. აი ბექა ლაშხია, ნახევრად მეგრელები. ნახევრად მეგრელი და ვატო ნახევრად ღვინჯილი. ნახევრად რატო? არ იცის კვერცხს რა ქვია მეგრულად. დედა კვერცხი. აი ვატო, ის როგორ არის? ადამიანი ობობა როგორ არის? კოჩი ბორბოლია. აბა როგორ არის მატარებელი? ვარგვარძგაბი. მატარებელი. ახლოს ხარ, რა ბიჭო, ახლოს ხარ. ვარგვარძგაბი. ძგვაბი მაგი. ელმაძგვიბინალი. ელმაძგვი. ეხა კვერცხი გაიხსენე რა შემართე. კვერცხია, კვერცხია. რა კვერცხი რა წერან ხო თქვი რომ რაღაცა არის. ხო, მაგრამ ვერ გავიხსენე და ნაში კვერცხი კვერცხია რა. არა ძო მეგრულად. გამოქვაბული, იცი როგორ რა? კაი. ძიმე როგორ არის? როგორ? ძიმე რა წერტილი და მძიმე. ძიმე. კაღუ. კაი გამოქვაბული როგორ არის? ტუნელი. ტუნელი. დაურეკე ვინმეს ეხა გავგიჟდები კვერცხი მაგრამ როგორ არის?